გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში მოგიყვებით, როგორ ამოვიცნოთ გაცვეთილი სამუხრუჭე ხუნდი, რათა დროულად შეიცვალოს ის. სამუხრუჭე ხუნდები ავტომობილით მოძრაობის დროს თქვენი უსაფრთხოების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია. დროთა განმავლობაში ისინი ცვდება, მუხრუჭის ეფექტურობა იკლებს და სახიფათო შემთხვევების რისკი იზრდება. ერთ-ერთი პირველი ნიშანი, რომლის დროსაც ვიგებთ, რომ სამუხრუჭე ხუნდი უკვე შესაცვლელია, არის დამუხრუჭების დროს წრიპინი. ამ დროს სამუხრუჭე ხუნდი უკვე დაცვეთილია და პირდაპირ შემხებლობაშია სამუხრუჭე დისკთან, რაც გვანიშნებს, რომ დროულად უნდა შევცვალოთ იგი. თუმცა დროთა განმავლობაში, როდესაც უკვე ძალიან ცვდება სამუხრუჭე ხუნდის ბალიში, ამ შემთხვევაში დამუხრუჭება საჭირო აღარ არის, უკვე ჩვეულებრივი მოძრაობის დროსაც გვესმის ხრიალი. ესეთ დროს სამუხრუჭე ხუნდი იმდენად არის გაცვეთილი, რომ უკვე სამუხრუჭე დისკთან არის შემხებლობაში და ჩვეულებრივი მოძრაობის დროსაც კი გამოსცემს ხმას. გარდა ხმებისა, ჩვენ შეგვიძლია ზედაპირული დათვალიერებითაც აღმოვაჩინოთ, შესაცვლელია თუ არა სამუხრუჭე ხუნდი. თუ სამუხრუჭე ხუნდის ბალიში, რომელიც აი ასე გამოიყურება, 3-4 მილიმეტრზე ნაკლებია, ამ შემთხვევაში დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს მისი შეცვლა. რეკომენდირებულია, რომ ხუნდების შემოწმება მოხდეს ყოველ 10,000 კილომეტრზე, ან როდესაც სეზონი იცვლება, მაგალითად ზამთრისა და ზაფხულის დასაწყისში, როდესაც ტემპერატურა იცვლება და შესაბამისად გზის საფარიც. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხუნდების შემოწმება მოხდეს ხანგრძლივი მოგზაურობის წინ და შემდეგ, რათა იყოს უსაფრთხო მგზავრობა. ჩვენთან სამუხრუჭე ხუნდების ფართო ასორტიმენტი დაგვხვდებათ: AT, Brembo, Kawo, Textar და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, ყველა მათგანზე ვრცელდება 15%-იანი ფასდაკლება, როგორც სამუხრუჭე ხუნდებზე, ასევე სამუხრუჭე დისკებზეც. გახსოვდეთ, რომ რეგულარული შემოწმება და დროული შეცვლა თქვენი უსაფრთხო მგზავრობის გარანტიაა. მიიღეთ გეზმოტორში ხარისხიანი მომსახურება ხარისხიანი პროდუქტით.